მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, გილოცავთ დამდეგ ძველ ახალ წელს. დღეს მე ვიმყოფები ჩემს მეგობართან ერთად, თანამებრძოლთან ერთად, თანამოაზრესთან ერთად, ბატონ მამუკა ფიფიასთან ერთად და ისეთივე ერთობით, როგორი ერთობაც გაგვაჩნია ჩვენ აქ მოსკოვში, რუსეთის ფედერაციაში, ქართული საქმით, კეთილი საქმით, მართალი საქმით, მშვიდობის და ჩვენი ხალხის ერთობისთვის მიმართული საქმით, აი ასე მინდა მოგილოცოთ დამდეგი ძველი ახალი წელი. გილოცავთ შობა ახალ წელს და გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს. გაიხარე ჩემო დავით. გილოცავთ ჩემო ქართველებო, ჩემო საქართველო, დამდეგ კალანდას. მრავალს დაესწარით. მთავარია იყოს მშვიდობა, იყოს ერთობა, ერთობა უნდა იყოს რუსეთში. ამის გარანტიას გვაძლევს ბატონი დავითი, ერთობა უნდა იყოს საქართველოში და მარტო კონსოლიდირებული ერი შეძლებს შეასრულოს ის ამოცანები, რომელი დგას ჩვენი ქვეყნის წინ. ჩვენ უნდა ერთად გადავლახოთ ენგურის ხიდი. გილოცავთ დამდეგ ძველ ახალ წელს. მადლობა. ჩვენს ერთობას გაუმარჯოს. გაუმარჯოს.